Aktuellerweise ist Argaus Coronavirus, რომელზეც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. დღევანდელ გადაცემაშიც ჩვენ არაერთ გადაცემაში ვისაუბროთ ამ თემაზე, იმიტომ რომ უფრო და უფრო მძიმე ხდება ეს მონაცემები, რაც კორონავირუსს უკავშირდება. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია და ყველა ორგანიზაცია, რომელიც ზოგადად მედიცინას უკავშირდება, აღიარებს კორონავირუსის ძალიან ძლიერ საფრთხეს და აღიარებს იმას, რომ ეს ვირუსი ჯერჯერობით ძალიან მძლავრია, რჩება თავისი განვითარების ძალიან დიდ ფაზაზე და მოკლედ უმძიმესია ვითარება. Sakme imaši არის რომ ძალიან მძიმე ვითარებას ისიც ამძიმებს, რომ თავად მედიკოსები და ექიმებიც ავადდებიან უკვე ის ხალხი, ვინც უნდა რეალურად იზრუნოს კორონავირუსით დაავადებულ ადამიანებზე და უკვე დადგინდა ოფიციალური მონაცემები, რომ 1700 სამედიცინო მუშაკი დაავადდა უჰანში, იმ კლინიკაში, სადაც მიმდინარეობს ამ ადამიანების მკურნალობა და ასევე ზუსტი ინფორმაცია არსებობს იმის შესახებ, რომ 6 ექიმი უკვე გარდაცვლილია. ეს ექიმები, რომლებიც და ეს სამედიცინო პერსონალი, რომლებიც დაავადებული არიან, უკვე ცალკე каранტინში არიან გადაყვანილი, ასე რომ სულ სხვადასხვა ზონები არის პაციენტების, სამედიცინო პერსონალის და სხვადასხვა. თან ექიმები ხომ ის ადამიანები არიან, რომლებიც ყველაზე კარგად იციან საფრთხის შესახებ და თქვა იმ ზომების შესახებ, რომელიც აუცილებლად უნდა დაიცვანოს წესები, ხო? ხო და მიუხედავად ამ წესების დაცვისა, მაინც ასეთი მძიმეა ვითარება და სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დღევანდელ გადაცემაში უფრო დეტალურად გავიგოთ, თუ რა პირობებში ცხოვრობს ხალხი რეალურად ამ პროვინციაში და უჰანში. უნდა ვთქვათ, რომ ჰანი გახლავთ ცენტრალური ქალაქი ჰუბეის პროვინციისა, რომელიც ჩინეთში არის საკმაოდ დიდი. აი ხლა ჩვენ ეკრანზე ვნახულობთ ამ მონაცემს, ეს არის 58 მილიონიანი პროვინცია და უშუალოდ ჰანი გახლავთ 11 მილიონიანი ქალაქი. და მიუხედავად იმისა, რომ ამდენი მცხოვრები და ამდენი რაოდენობის ადამიანი მოძრაობს ამ მხარეში, ჩინეთის ამ მხარეში, დღევანდელი მდგომარეობა არის კატასტროფული, რომ შევხედოთ ჩვენ იმ ყველაფერს, რასაც ახლა ვნახავთ, მიხვდებით, რომ თითქოს მკვდარ ქალაქს დაემსგავს აქაურობა. დაცლილია. პირველ რიგში უნდა ვნახოთ ვიდეო, სადაც ჩანს, თუ როგორს კონტროლდება ყველა ადამიანი, რომელიც შედის უჰანში ან გადის უჰანიდან. აქ არის სპეციალური დეტექტორები ჩართული, როგორც ხედავთ, აი მანქანებს აჩერებს სპეციალური დაცვა, რომელიც თვითონაც იზოლირებულია. სიცხის გაზომვა დეტექტორებით ამოცნობა ხდება და ასეთ პირობებში უწევს ხალხს გადაადგილება ქალაქსა და ქალაქს შორის. საშინელი მდგომარეობა ნამდვილად, აი გუშინ წუხელ რომ ამონტაჟებდით ამ კადრებს, რაღაცად მეგონა რომ კინოს ამონტაჟებდით. იმიტომ რომ გვინახავს რაღაც ფილმებში, სადაც სცენარი იწერება ასე. დაუვლის რაღაცა ესეთი ან ბუნებრივი რაღაც კატაკლიზმა და სენი და რო დაიცლება. დაიცლება. აი ზუსტად ახლა შეგვიძლია ვნახოთ ცარიელი ქალაქის კადრები. და ადამიანები, ვინც ამ კადრებს იღებენ, ამბობენ, რომ ამ ქუჩებში დღის განმავლობაში რეალურად იმდენი მილიონი ადამიანი დადიოდაო და აი ხა ხედავთ რა ხდება. გაჩერებულია თითქმის ყველაფერი. ადამიანები არც გამოვიდნენ გარეთ, მე როგორც შეგვიძლია ყველა სახლში არიან, რომ ხო ყველა შეშინებულია და ცდილობს არ გამოვიდეს, მაგრამ არის ახლა აუცილებელი საჭიროებები, საჭმლის მომარაგება, ზოგს ბავშვები ყავს და სხვა. ხო, ასე მომარაგებით ალბათ დიდხანს ვერ აგრძელებს ცხოვრებას ხალხი და სწორედ ამიტომ ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ ძალიან საინტერესო კადრები, თუ როგორ ეკიპირებას და როგორ აღჭურვას აკეთებენ ადამიანები, ვინც გარეთ გადიან. აი ახლა ვუყურებს ამ მამაკაცს, რომელიც ფეხზე ამოიცნობს ცელოფნებს, აი სპეციალური ესეთი ნიღაბს იკეთებს. ნიღაბთან ერთად ისიკეთებს სათვალესაც, იმიტომ რომ თვალების დაბინძურება ძალიან მნიშვნელოვანია, თვალის ლორწოვანი გარსიდან შეიძლება მივიდეს ბაქტერია. ეს არის მეორე ადამიანი, რომელმაც CNN-ისთვის გადაიღო ეს ვიდეო, მანაც სათვალე გაიკეთა, ჩაიცვა თბილად, შარფით შემოიხვია ამ ორ მაგნიღაბზე და აუცილებლად გაიკეთა ხელთათმანები, მაგრამ მიუხედავად ხელთათმანებისა, ახლა შეგვიძლია ვნახოთ კადრი, რომ ლიფტში ის ღილაკს თვით მაინც არ აჭერს და მუხლით მიაჭერს, ახლა აი ნახეთ, ხელი არ მივადეო ესე. კიდევ აი ახლა მუხს მიაჭერს მესამე სართულს, რომ რაღაცნაირად ჩამოვიდეს. ეს მაინც არაპროფესიული ვიდეოებია, იმიტომ რომ გამორიცხულია ესე თავი დაიწა, ესე რაღაც მოყარულით, რაღაც საჩვენებელი სოციალურ სივრცეში გაგრძელებს ვიდეო. რაც ცელდება, ცელდება სოციალურ ქსელშიც და ცელდება სხვადასხვა ტელევიზიების საშუალებით, იმიტომ რომ ყველა ტელევიზიას ახლა აინტერესებს თუ რა ხდება. რა თქმა უნდა, ამ ქალაქში ყველა მედიკოსი ხო არ ცხოვრობს არაპროფესიონალურად, ყოფით დონეზე, ასე იცავს ხალხი. იმას აკეთებენ. ახლა სად მიდის ეს ხალხი, ესეც ნახოთ. ხალხი მიდის ძირითადად სუპერმარკეტში, რომ იყიდოს აუცილებელი ნივთები, მოიმარაგოს. ძირითადად, როგორც ნახეთ კადრებში, დადიან ჩემოდნებით. აი ამ ჩემოდნის საკითხზე მე ბევრი ვიფიქრე. ერთის მხრივ ეს შეიძლება იყოს, რომ მეტი მოიმარაგონ და ჩაიწყონ ჩემოდანში, რომ მეტი მარაგი მიიტანონ სახლში და ნაკლებად გამოვიდნენ გარეთ. აი ხედავთ, ნახეთ, ჩემოდანში ჩაალაგა. მეორეს მხრივ მე ვიფიქრე, რომ იქნებ ჩემოდანი უფრო ჰერმეტულად კეტავს,
Was Vakuums knies da mit um ASMR gore, bin schon modern. Das Upro Datsulia ist Produkt, das ist gerade auch. Ich habe Nirbe, so ein bisschen Quellasem Tauarigachta, Realurat, Chinechi, Nirbe bis Armo bis Raudenoba, Kaiser, da hat es da Ujerbel Zipram, der hat schon gehört. Chinur Karkna, Birogorat, Armo, Nirbe, da Statistik am Bubsum, Ora, Sormutsta, Tiatasam, der Nirab, Sushoben, Ertidrisgan, Malubas, Chinelebio, das ist nonstop Schimushauba, es ist gerade ist die Debatte mit oder bei Ella Kallax. Განსაკუთრებით რა თქმა უნდა უბეის პროვინციას და ასე ვრცელდება ეს ნიღაბი რაღაც სანტიმეტრო ერთი ნიღაბი ერთ გამოსვლაზე უკვე რა თქმა უნდა 250000 ერთ დღეში როცა ამდენი არიან ვისე ყო ხო და ეს როგორც ჩანს ამ პროვინციაზე ესე ნაწილდება და სხვა ქალაქებზე ზუსტი მონაცემები ჯერჯერობით არ არსებობს დეზინფექციის საკითხსაც უნდა შევეხოთ აუცილებლად ქუჩებში როგორ ხდება სველი წესით და დეზინფექციით დამუშავება დადის სპეციალური აი როგორც ხედავთ სამსახურის ადამიანები რა თქმა უნდა თვითონ Das ist ein bisschen schwieriger. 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 Ho, titkos immunitet geizlieron da klinikashits visats jer kidev ara aqs iseti magali temperatura da maints ragatsnat fizikurat grznobs taws jansagat tsdilobs rom dilaobit es fizikuri aktivoba gaavardishos da organizmi formashi amqopos ase vtkvat akhla unda vnakho zalyan dzime video es gakhlavt gadagebuli ert-erti klinikis tsin sadats imqopebian Coronavirus ist da, aber die Adamiene, Matan, Mia, Kutai, Seti, Quirguine, Bida, Ovile, Mat, Twiswin, Sukagarda, Itzualada, Aisast, Oenit, Kamuchatawen, Samzimar, Symptomik, Schesula, Gamuritskuli. Ambavia, da ist Chmebi, Chuen Interessat, Nachet, Italien, Zimesana, Havi, Ortmanet, Rogor, Urian, da Adzleven, Ragaz, Signal, so einmal, Tuar, Harta, ist Ragaz, Nairit, Hanna, Goma, im Video, Schitz, Da, ja, kannst du ins Bett aus der Garret Gamodis, ist Bett aus der Müdes Klinik, ist Artan, der Ampor mit Mainz Gamuchatos, Samzimare, Tavis, Inazno, bis du Swadas, Wadamens, Mimert, Winzuka, Schätzira, Coronavirus. Real, Rat, Chmadat, Eleponiaris, Ori, Sachuleber, Romtas, Virus, ja, Zeldeba, der Romtas, ადამიანები ერთმანეთს ერთმანეთს უკავშირდებიან და სამძიმარს გამოხატავენ. Ტელეფონის დახმარებით ჩვენ ისც მოახერხეთ რომ შევხვედროდით უფრო სწორად და დავკავშირებოდით ქართველ ადამიანს ნინი დავლიანიძეს რომელიც უჰანში ცხოვრობს. Მე მგონი ერთადერთი გოგოა რომელიც იქრჩება. Მე მგონი ერთადერთია. კი, მეც ასე. ძირითადად მოხდა მაგრამ არ არის ერთადერთი ბევრი არიან. არიან, მაგრამ ჩვენ მას დავკავშირდით ვიდეოზე არის საშუალებით მოახერხეთ მას გავსაუბრებოდით და მთავარი კითხვა არის ის რომ როგორ ცხოვრობს ის დღეს. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით რაც ახლა ჩვენ მოუყევით საინტერესოა ნინი დავლიანიძის მდგომარეობა და მას ახლა ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოუსმინოთ. Უჰანში ამ ეტაპზე სიტუაცია განსხვავებული არ არის პრინციპში, რაც წინა კვირებში ხდებოდა, ზუსტად იგივე ხდება, ისე ვარ კარანტინში და ისე ვცდილობ, რომ დაგვიცოთ უსაფრთხოება ყველანაირი. მოგდის მესიჯები ყოველდღიურად, შეხსენება გაფრთხილების მიზნით, რომ დაიცვათ სანიტარია, მოახდინოთ ოთახის განიავება, იმ შემთხვევაში თუ გარეთ გავალთ, აუცილებლად გამოვიყენოთ პირბად და მოერიდეთ ხალხურ ადგილებს. Ბოლოს ვამიყავი მაღაზიაში, მე მგონი 2 თებერვალი იყო, ზუსტად არ მახსოვს თარიღი. ანუ ძირითადად ყველა პროდუქტი იყო ადგილზე. დეფიციტი ესე არ შეიმჩნევა. Საკვებს ჩემი თუ ვიმარაგებ, იმ შემთხვევაში თუ მჭირდება გარეთ გასვლა, ძალიან დიდი რაოდენობით ვკითხულობ და დიდი მარაგი მაქვს ამ ეტაპზე სახლში. Მათ შორის პირბადეებიც, ანუ ამის საჭიროება არ მქონია და რეალურად რა მდგომარეობა არის, ახლა აფთიაქებში ვერ გეტყვით. Ჩემგან მხოლოდ ერთი ქუჩა მოჩანს, მარტო ერთი ფანჯარა მაქვს და პატარა მონაკვეთი ჩანს მხოლოდ ქუჩის და ალაგ-ალაგ მოძრაობს მანქანებიც და ხალხიც, ძირითადად უფრო თავისუფალია ქუჩა. Სამსახურში გასვლის დროებით ვერ ვახერხებ, რადგან არ გვაქვს უფლება, რომ დავიწყოთ მუშაობა. ჩემო სამსახურმა დაიწყო ონლაინ. Ძირითადად მე კომუნიკაცია მაქვს მხოლოდ ჩემ თანამშრომლებთან, რომლებიც ცხოვრობენ ამ ქალაქში და უმრავლესობა ამ ქალაქშივე არის ახლა ამ ეტაპზე დარჩენილი. მათთან კომუნიკაციის საშუალება არის ისევე ეს ვიჩატი, მეტი არაფერი და ყველა ცდილობს შეინარჩუნოს სიმშვიდე. პანიკაში არ არიან.
Februar ist auch bolos, so ist ja Tormeti Drea, Gamodis Romarga Sulagaret. Da Tugawa Gawa informiert, da wird es schon nachher zu Ruli, Arch Urwita, Ekipira, wie das Gartat Nini Daulianitze, Uhanidan, Romelzik Schaurops, da schon nachher Schubitler nach Hotzalien sein Interesse, Adrebukochinet ist der Kalakidan, Aram Holod. Hubeis Provinz, Jaramet, Telkurana, Shirakunda, Panik und Gomaroba, Gamuts Hadabuli. Das Havatroch Zentrischitski, Prozess Chinetis Deda Kalakshi, Shedis Adamiani, Massat, die Kontrolle unter der Basis, Riskazum, mit Detektor Vita, Sizariel Schedat, Dauger Belial, Chinetis Deda Kalakshi, Assetizariel Gadrebu, das Mövime Zenaha, damit du mit es um Kadaero. Ich sausiam, Kurana, Zorablebitat, Mosachleobita, Touristabitat, Magram. Achat ist Period Machayara, oder Ressassau, das Rulla, die Hedat, Kaffee, Birestone. Quella per i sarili. Vince Beda aus der Gada hat gildet, es pushte bei meinen Ratsen, ich schäme auch Chenilla. Zueli, etwa gerade muss ich nicht pushen. Zueli, Dresse ist auch leben. Es gibt Produkte, wie mein Ratsen, wie ich in der Bamagram, noch auch schon mal da meine Kontrolle, ich habe gedacht, ich habe mit Rom, Horzel de Basruli, Desinfektion, Sruli, Detektor, bis es bis dazu der Quella. Schön zu der Davids, was Marika, das ist ein Davids. Reklamas und der Davids, was ich dann damit mit Switch da brunnen.